რატომ არ მიიღოთ მონაწილეობა პოლიტიკურ თამაშში? ანუ რატომ არ შეუერთდეთ კოალიციას? გულისხმობ, რომ მარადიულად ოპოზიციაში ყოფნა საზოგადოებას ისე კარგად არ ემსახურება, როგორც შეეძლო. მინდა გამოვასწორო ეს წინაპირობა, რომ არაბები თითქოს აღარ უარყოფენ ისრაელის მთავრობაში, კოალიციაში შესვლას. უარი მოდის სიონისტური პარტიებისგან ისრაელში. ისინი ფიქრობდნენ მაშინაც და ახლაც. სიონისტური პარტიების უმეტესობა, რომ დრო ჯერ არ არის შესაფერისი. რომ არაბი ჩაერევა მნიშვნელოვან საკითხში ისრაელში, უსაფრთხოებასა და ისრაელის სახელმწიფოს არსში, როგორც ებრაულ სახელმწიფოში. ამიტომ ისინი უარს ამბობენ არაბული პარტიის თავიანთ კოალიციაში მოყვანაზე, მაგრამ 1982 წელს, როცა რაბინი როცა მან შექმნა თავისი კოალიცია არაბულმა პარტიებმა, ორმა არაბულმა პარტიამ, მხარი დაუჭირეს რაბინს მისი მთავრობის სასარგებლოდ ხმის მიცემით. მათ პრეზიდენტს რაბინი უჩიეს, მაგრამ თავად კოალიციაში აქტიურად არ მონაწილეობდნენ. დიახ, მაგრამ ისინი ამას მხარს უჭერენ, მაგრამ კითხვა. იმ დროს იყო სამშვიდობო პროცესი. მაშინ ისრაელში მცხოვრები არაბები სურთ, რომ სამშვიდობო პროცესს დაუბრუნდნენ. ეხლა და ვცდილობ თქვენს კითხვას უპასუხო, რატომ არა ეხლა პალესტინური არაბული მხრიდან, რატომ არ შედიან კოალიციაში? იმიტომ რომ ყოველთვის მთავრობა ოკუპაციასთან აქვს საქმე. მათ ტერიტორიები აქვთ ოკუპირებული. არის სამხედრო მოქმედებები, არის ქმედებები ჩვენი პალესტინელების, ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. კარგი. შემდეგ როცა მთავრობაში შეხვალთ, კოლექტიური პასუხისმგებლობა გექნებათ და ამისთვის პასუხისმგებელი იქნებით. პოლიტიკა დასავლეთ სანაპიროზე და შემდეგ ღაზის სექტორში. მაგრამ ნება მომეცით, ამაზე კიდევ ერთხელ გავამახვილო ყურადღება. მაშინ აქ საკითხი მხოლოდ ის არ არის. რაღაცა რაც ჩვენ გვეკუთვნის, ჩვენ პალესტინელებს აქ ისრაელში. კითხვა ბევრად უფრო დიდია. და შემდეგ როცა კოალიციაში შედიხარ, შენი პასუხისმგებლობა იმაზე, რაც შენს ხალხს ხდება დასავლეთ სანაპიროსა და ღაზაში ძალიან მაღალია. ასე რომ, როცა მანსურ აბასმა აქტიურად შეუერთდა კოალიციას და არამხოლოდ გარედან დაუჭირა მხარი, 2021 წელს შენ ამბობ, რომ უფრო მეტად ბენეტის და ლაპიდის მხრიდან მოხდა პერსპექტივის ცვლილება, ვიდრე მანსურ აბასის მხრიდან. მაგრამ რაც შეეხება არაბ მოსახლეობას, კოალიციაში იყო არაბული პარტია და არაფერი კატასტროფული არ მოხდა. ეს არის მომენტი, როცა ლაპიდი ბენეტენ ლაპიდ ხელმოწერით შეუერთდა კოალიციას. ფიქრობ, ეს იყო ისტორიული მომენტი ისრაელის პოლიტიკურ მატიანეში, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ საშუალო ისრაელი არაბისთვის, რომელიც შეიძლება საკუთარ თავს პალესტინელ ისრაელელადაც კი აღიქვამდეს, ეს სიტუაცია შეუძლებელს ხდის. მაგრამ კიდევ ერთხელ, არაბი ისრაელებისთვის არაფერი კატასტროფული არ მოხდა. და ზოგი შეიძლება თქვას, რომ ისეთი ფიგურის, როგორიცაა მანსურ აბასი, კოალიციაში ყოფნამ მათი ცხოვრება გააუმჯობესა. ან არაბების მონაწილეობა ისრაელის პოლიტიკურ თამაშში ნორმალურად აქცია. და ეხლა როცა ნაფტალი ბენეტი ამბობს, რომ კოალიციაში არაბული პარტიები არ იქნებიან და ყველა სიონისტური პარტია ამბობს, რომ მხოლოდ სიონისტური პარტიები იქნებიან, ნიშნავს ეს იმას, რომ ეს ექსპერიმენტი ჩავარდა? არა, მე არ ფიქრობ, რომ ეს ჩავარდა, მაგრამ ეხლა არაბული საზოგადოება ამ საკითხში გაყოფილია. და ძალიან ბევრი არაბი, პალესტინელი აქ ისრაელში ფიქრობს, რომ ეხლა სწორედ ის დროა, როცა ამ კონკრეტული მთავრობისგან უნდა გათავისუფლდეს. მაშ კოალიციაში შესვლა ჩვენი გზა არა მხოლოდ ჩვენი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, დანაშაულებთან და სხვა საკითხებთან გასამკლავებლად, არამედ
დავასრულოთ ეს ეპოქა, როცა მემარჯვენე, ექსტრემისტული მემარჯვენე ქმნის კოალიციას და მეორე მხრივ მაინც ბევრი პალესტინელი ისრაელში ახსოვს, რა მოხდა ღაზაში, რა ხდება ახლა დასავლეთ სანაპიროზე და რას აკეთებენ დასახლებულები ახლა დასავლეთ სანაპიროზე. და შემდეგ ეს კოალიციის ნაწილი ყოფნა ადვილი არ არის. კარგი, იმ დაპირებაში თუ ვინ ჩამოაყალიბებს ამ ახალ კოალიციას, რომ ის მემარჯვენეა და ის არ დააკეთებს იმავეს, მაგრამ გააგრძელებს ოკუპაციას. ნახე, ეს ხო. ეხლა მე ჩვენს საზოგადოებაში გაყოფილი საზოგადოებრივი აზრის ორივე მხარე წარმოვადგინე. მაგრამ ჩემთვის ვფიქრობ, ეხლა შეგვიძლია მხარი დაუჭიროთ, როგორც 1982 წელს გავაკეთეთ. კარგი? არა იმისთვის, რომ ვიყოთ პასუხისგებლობის ნაწილი მთავრობაში, არამედ იმისთვის, რომ მხარი დაუჭიროთ ნებისმიერ პოლიტიკურ ცვლილებას ისრაელში. რადგან თუ ეხლა პარტიები, ოპოზიცია ისრაელში შექმნის კოალიციას, ამისთვის არსებობს შესაძლებლობა ჩვენთვის როგორც პალესტინელებისთვის არ არსებობს არანაირი ალტერნატივა, პოლიტიკური ალტერნატივა. პოლიტიკური ალტერნატივა არის მემარჯვენე ფრთის დაბრუნება ხელისუფლებაში. ამჟამად ამ პოლიტიკურ ვითარებაში ჩვენ არ გვაქვს სხვა არჩევანი გარდა იმისა, რომ მხარი დაუჭიროთ ისრაელში პოლიტიკურ პარტიათა ამ ნაწილს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენთვის იდეალური გამოსავალია დაბრუნება 1992 წლის მოდელზე, როცა რაბინი გარედან უჭერდა მხარს, ვიდრე მანსურ აბასის, ნაფტალი ბენეტის და იაირ ლაპიდის მოდელზე, როცა ცდილობდნენ გავლენის მოხდენას შიგნიდან. ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი და ღრმაა.